ბიჯის ცენტრალურ ოფისში ეძებენ ლაყე კვერცხებს და ეძებენ ასევე ლაზერებსაც. 2 საათის განმავლობაში ომონის წარმომადგენლები მუშაობდნენ ადგილზე. სულ რამდენიმე წუთის წინ კი აქ გამოჩნდნენ ექსპერტ კრიმინალისტები და ისინი ჩაერთნენ უკვე საგამოძიებო მოქმედებებში. აქ არის საექსპერტო კრიმინალური სამსახურის ხელმძღვანელიც თენგიზ სისაურიც, რომელიც ხელმძღვანელობს ამ ღონისძიებას და სავარაუდოდ ახლა ყველა ერთად დაადგენს სად არის ამ ოფისში შენახული ლაყე კვერცხები და ლაზერები, რომლებიც აქვთ ხოლმე აქციის მონაწილეებს მშვიდობიანი აქციის მიმდინარეობის დროს. 2 საათზე მეტი არაც ნაბიჯში მიმდინარეობს საგამოძიებო მოქმედებები. ჩემს კადრს მიღმა თქვენ ხედავთ ომონის წარმომადგენლებს, რომლებიც ნიღბებით არიან წარმოდგენილები. ახალი სტრატეგია აქვთ მათ დეპარტამენტს, სახეებს იფარავენ ამ შავი ნიღბებით, რადგან არ მოხდეს მათი იდენტიფიცირება. სამოქალაქო აქტივისტები, სტუდენტები ამბობენ, რომ ეს სპეცოპერაცია, რომელიც დღეს მთელი დღის განმავლობაში მიმდინარეობს თბილისში, არის დაშინების მცდელობა და ახალგაზრდები ამბობენ, რომ მათ ოფისში არაფერი არ აქვთ უკანონო, ამიტომ მშვიდად არიან და ელოდებიან, როდის დასრულდება საგამოძიებო მოქმედებები. დღეს ომონის წარმომადგენლებს ჩვენ ვკითხეთ, რას ეძებდნენ ისინი ცენტრალურ ოფისში, თუმცა მათ კითხვებზე პასუხები არ გაქვთეს და ახლა 2 საათზე მეტია ყველა ერთად ეძებს ლაყე კვერცხებს ცენტრალურ ოფისში. ლაყე კვერცხებს ეძებთ აქ? უნდა დააპატიმროთ ლაყე კვერცხები? იმიტომ რომ იქით ლაყე კვერცხები წაიღეს თქვენმა თო კოლეგებმა და ლაზერები და ლაყე კვერცხები უნდა წაიღოთ? რას ეძებთ, რას? ლაყე კვერცხები უნდა წაიღოთ? თუ შეიძლება და ახლა ისთვის გჭირდებათ ეს ლაყე კვერცხები? იქნებ უნდათ ამ ადამიანებს რომ ოფისში გქონდეთ, თქვენ სადმე გაქვთ? რა სახის საგამოძიებო მოქმედებები მიმდინარეობს? შეგიძლიათ მიპასუხოთ? ეს მიმართეთ და გიპასუხოთ. სახეს რატომ ფარავთ? ეს ერთობლივი სპეცოპერაცია, ლაყე კვერცხების ამოღება რას ემსახურება? ბატონო, ეს ოპერაცია მიმდინარეობს საგამოძიებო მოქმედებებში. ხო, ყველა ოფისიდან ერთი და იგივე ნივთები გაგაქვთ, ლაზერები, პლედები და რაში გიშლით ხელს? ეს არის თქვენი მოვალეობა, რომ დადიოდნენ ომონის წარმომადგენლები და ასე ლაყე კვერცხებს აპატიმრებდნენ? არ ვართ ომონის წარმომადგენლები, პოლიციელებია. ერთადერთი ადამიანი, ვისაც გავკავშირდა, იყო ოფისის მეპატრონე. აქ დაბლაზე არის კაფე პროსპერო, რომელმაც დარეკავა რაღაც პოლიცია შეინიშნებოდა ჩვენ ოფისთან. არანა ინფორმირებულები არ ყოფილიყო ამ დაკავშირებით. არც ჩხეკის ორდერი არ წარუდგენია გიძინა ივანიშვილს და ვახრან გომელაურს. ალბათ გონია, რომ ეს რაც მიმდინარეობს რუსთაველზე, მიმდინარეობს ვიღაცების დაკვეთით, ვიღაცების ორგანიზებით. ვერ ხვდება და ვერ წარმოუდგენია, რომ შეიძლება ბუნებრივი იყოს ეს პროტესტი და ახალგაზრდებს ბუნებრივი სურვილი და ნება ქონდეთ იმისა, რომ ეს სისტემა ბოლო-ბოლო ჩამოშალონ. ეს ვერ წარმოუდგენია და სწორედ აქ არის მისი ტრაგედია და აქ წააგებს ბიძინა ივანიშვილი, რომ ვერ ხვდება რამდენად მნიშვნელოვანი ახალგაზრდების გულწრფელი პროტესტი და რამდენად შესაძლებელია. მას გონია, რომ საქართველოს რაღაც ეროვნული მუხტი არის ჩამკვდარი და აქ ეშლება ბიძინა ივანიშვილს და ზუსტად ამიტომ ამ დღე მომიტინგე რუსთაველზე დღესაც იქნება. ხვალაც ვიდგებით და ვიდგებით მანამ, სანამ ამ სისტემას საბოლოოდ არ ჩამოშვით. ესეთი რაღაცებით ნამდვილად ვერ შეგვაშინებენ. რეკონგრამდენიც უნდა არაფერი აქვს შესაძლებელი. ომონის წარმომადგენლები, უამრავი თანამშრომელი და ექსპერტ კრიმინალისტების 4 ჯგუფი მათ შეფთან ერთად უკვე 2 საათზე მეტია, რაც სტუდენტური მოძრაობა ნაბიჯის ცენტრალურ ოფისში მუშაობს. საინტერესოა, რას ეძებენ ეს ადამიანები. ჩვენ ნახეთ, რომ სხვადასხვა ოფისებიდან ამოიღეს პლედები და პუფები. ახლა საინტერესოა აქედან რას ამოიღებენ, დაადგენენ თუ არა ეს ადამიანები სად მალავენ ახალგაზრდები ლაყე კვერცხებს და ლაზარებს. ბრეთერში მარიამ აკასარაშვილი საუბრობდა და რეპრესიების მიუხედავად რუსთა